ჩვენის ეთერში ვართ და ამ ბლოკში გვექნება ძალიან საინტერესო თემა იანვრის თვიდან სამხედრო სამინისტრო იწყებს სანიტარო ჰიგიენის შემოწმებას კოსმეტიკური ესთეტიკური სალონების ანუ მარტივად რო ვთქვათ საპარიკმახეროების სტატუს სალონების და ასე ესთეტიკური პროცედურების სალონების იქ სადაც ტარდება აკუპუნქტურა ან სხვა პროცედურები ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია პრობლემატიკაზე თქვათ ჰიგიენური თვალსაზრისით სალონებში თუ მსგავს დაწესებულებებში და ასევე გვისაუბრია იმაზე რომ კონტროლი არ იყო ასეთი ოფიციალური ასე ვთქვათ და სამწუხაროდ თავად მეპატრონეებსაც არ აქვთ ბოლომდე ინფორმაცია რა მოეთხოვებათ მათ იმისათვის რომ იყვნენ მზად ყველანაირად და იყვნენ უსაფრთხოები ჩვენთვის მომხმარებლებისთვის თუმცა მანამდე თუმცა მანამ სანამ იანვარი მოვიდოდეს ჯერ დეკემბერია წინ ახალი წელია და მე დარწმუნებული ვარ მეც ქალი ვარ და ქალებს განსაკუთრებით საახალწლოდ გვინდა ხოლმე რომ კარგად გამოვიყურებოდეთ და საინტერესო შემოთავაზებები აქვს კლინიკა მედის და ბანკ რესპუბლიკას ქალბატონებისთვის მე წავედი ეს ყველაფერი გავარკვიე და თუ რა გავარკვიე შეგვიძლია ახლა ვნახოთ გამარჯობა კოსმეტოლოგ თამარ ჩაწერილი მე ხუთ საათზე მოვწერი გიმარჯობა გამარჯობა მოდი ახლა მომიყევით რას ახალგო სასწავლებლებს გთავაზობთ რომ მე მეამარჩიო რამე და კლინიკა მედში დაიწყო საახალგო გრანდიოზული ფასდაკლება 50%-ამდე ფასდაკლება კოსმეტოლოგიურ ყველა პროცედურაზე გარდა ამისა თქვენ და ჩვენ პაციენტებს ეძლევა საშუალება რომ ფასდაკლებასთან ერთად ისარგებლოს ბანკი რესპუბლიკის განმარტებით რომელი პროცედურები აქვთან ყველაზე სასურველი რომ ყველაზე სასურველი პროცედურები ქალბატონებისთვის გახლავთ ცხვირტუჩის ნაოჭის კორექცია, გასწორება, რომელიც დაახლოებით 5 წლით ახალგაზრდა პაციენტს და ტუჩის მოდელირება, ანუ ტუჩის ფორმის გადიდება, რომელიც 50%-იანი ფასდაკლებით შეგიძლია ჩაიტაროთ 295 ლარად, მაგრამ თუ ისარგებლებთ 0%-იანი განვადებით, შეგიძლია მხოლოდ 19 ლარად თვეში ჩაიტაროთ ეს მართლაც შესანიშნავი პროცედურა. რომ ეს უნდა მოვასწროთ დეკემბრის აუცილებლად ახალგაზრდა ცოტა დრო დარჩა და მინდა რომ მაქსიმალურად კარგად გამოვიყურებოდი ახალი წესის სწორედ ამიტომ ვარ დღეს ჩაწერილი კონსულტაციაზე კოსმეტოლოგთან. ძალიან სასიამოვნო. რა შეიძლება რომ გავიგე? შევიდეთ თქვენ ექიმთან, რომელიც ჩაგიტარებთ კონსულტაციას და გეგმის მიხედვით გეტყვით თუ რა გჭირდებათ თქვენ რომელი პროცედურების ჩატარება. დაგეთ მაშინ სამოგზადით. გამარჯობა. გამარჯობა. მე მოვიდი თქვენთან, მინდა რომ საახალწლო ჩემი სახე მაქსიმალურად წინავდეს. კი ბატონო. ქრისტინე, მე ვფიქრობ დღეს ძალიან კარგი იქნება თქვენ ჩუჩევატარებთ ერთ-ერთ ლიფტინგ პროცედურას რადიოს ეხშირის დაუღებით. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გამოახალგაზრდავებელი პროცედურა. სახის კანისთვის აუმჯობესებს მთლიანად კანის ტონუს, ხარისხობრივი მაჩვენებელი იზრდება კანის, ტონუსი მატულობს, ენერგეტიკული ბალანსი იცვლება და ძალიან კმაყოფილი დარჩები ამ პროცედურით. არანაირი ნემსი და არანაირი ტკივილი. არანაირი ნემსი, არანაირი ტკივილი პროცედურა არის ძალიან სასიამოვნო. სასურველია და აუცილებელია კურსის სახით ჩატარება პროცედურის 5-დან 10 პროცედურამდე. ჩავაქვემდებარე განმარტებას გავაკეთებ და ახლა უკვე პროცედურაზე პირდაპირ ვთქვი. კარგი ცდილებით. წარმოუდგენელი და უპრეცედენტო აქცია მოიგონა თავისი ერთგული პაციენტებისთვის კლინიკა მედი. თქვენ ალბათ იყავით და დაზრუნებით გაიგეთ რა ხდება კოსმეტოლოგიის მიმართულებაში, მაგრამ უკეთესი და უშეთი ფართო სპექტრის საუკეთესო წინადადებები გვაქვს ჩვენ სხვა მიმართულებებში. ფიტნესიდან დაიწყებ, ეხლა რაც ვარ მოსული, წარმოუდგენლად განახლებული უახლესი ტექნოლოგიები გაქრული ფიტნესის დარბაზია, სადაც აბსოლუტურად ულიმიტოდ დღის ნებისმიერ მონაკვეთში ნებისმიერი ინტერვალით შეგიძლია და პერიოდიკით მოხდეთ და მხოლოდ ქალებზე ორიენტირებული და სპეციალიზირებულად დამზადებულ ტრენაჟორებზე ივარჯიშოთ. კლინიკა მედი თავაზობთ ძალიან სასურველ სურპრიზებს და მოჭიათ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, განვაგზავნოთ ჩემს საქმიანობას. და ძალიან გააცილებთ.
გამარჯობა. Ესე იგი, მე მინდა ერეს ლიფტინგი 5 პროცედურის გაკეთება და მინდა რომ ვისარგებლო ბანკი რესპუბლიკის განვადებით. მინდა რომ დამითვალოთ ეს ყველაფერი და მითხრათ რა, როდის და როგორ უნდა გადაიხადოთ. Процедурის ჩატარება განვადებით თვეში დაგიჭდებათ 12 ლარიდან. Მედიში მოქმედებს განვადება დამტკიცების საკომისიის და წინასწარის შემონატანის, ანუ თანამონაწილეობის გარეშე. Клиენტს, ვინც ისარგებლებს ბანკ რესპუბლიკის განვადებით წლის ბოლომდე, საჩუქრად გადაეცემა რონიკოს, ისიპარის და არცთაიმის აი ეს სასაჩუქრე ბარათები. გაჩუქებთ ქვენს. დიდი მადლობა. გარდა ამისა, ყველა კლიენტს შეუძლია ჩაერთოს Facebook აქციაში. კონკურსში მონაწილეობა ძალიან მარტივია. მომხმარებელი წერს საკუთარ Facebook გვერდზე წინადადებას მე სარგებლო ბანკ რესპუბლიკის განვადებით. თაგავს ბანკ რესპუბლიკის Facebook გვერდს. თვის ბოლოს ბანკი რესპუბლიკა აქვეყნებს შეკითხვას და ვინც პირველი უპასუხებს სწორად დასმულ შეკითხვას გამარჯვებული ის იქნება. დიდი მადლობა არაშულიო ინფორმაციისთვის. მე უკვე პირდაპირ შემიძლია აბიდე პროცედურაზე. სიახლე მადლობა. კარგად. რამდენ ხანს გრძელდება ეს პროცედურა და ამის გარდა კიდევ რა შედის? Процедура გრძელდება 15-20 წუთი და აუცილებელია პროცედურის შემდეგ კანის შესაბამისი მკვებავი ნიღაბი გამოვიყენოთ, რომელსაც აუცილებლად გავაკეთებთ პროცედურის დასრულებისთანავე, რომ მივიღოთ სრულფასოვანი ეფექტი. Процедура არის ძალიან სასიამოვნო, რაშიც ნამდვილად ამეთანხმება კრისტინე. გეთანხმებით. შედეგი შეგრძნებაზე ბევრად ეფექტური იქნება. ეს პროცედურა მნიშვნელოვნად აფერხებს დაბერების პროცესს, კანის დაბერების პროცესს. სიბუთქუჩე და კარგია. რამდენ ხანში უნდა გავამეორო პროცედურა? რომ სამ დღეში გავამეორო პროცედურა. ყოველ სამ დღეში გავამეორო. დღეში ორჯერ. დღეში ორჯერ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მაშინ სამ დღეში მოვა. დროებით. დროებით. აი დაუბრუნდით, დაუბრუნდით და განკუთვნილ სამლოცველოში გავხსენით სხვაშო ადრის სალონი. ჩვენი ერთი წუთი ქალბატონო რიგში ჩადეკით. ჩვენი სალონის მაგალითზე. ანუ წოს ეს ფორმა ცოტა მომენტო. ჩვენი სალონის მაგალითზე ვერ ვიტან ასეთ კლიენტებს. გვინდა რომ გამიგონ ის რეგულაცია, რომელიც იანვრის თვიდან შემოვა ყველა სილამაზის და ესთეტიკის სალონში. რა გნებავდოთ თქვენ? ეხლა რა მაინტერესებს, როგორ ასტერილებთ თქვენ? სტერილიზატორი ხომ ხედავთ, აი სტერილიზატორი, აი ცხელი. აი ეს საკმარისია უკაც რა. საკმარისი იყო 50 წელი და ახლა თქვენთვის რატო არ იქნება საკმარისი და თუ არ მოგწოს და არ ვენდობით, ატარებს თქვენი როგორსაც ატარებს. აი ხომ ხედავთ ცხელია. აი ნატა. კარგით, მაშინ მე ესეთ რაღაცას გეტყვით. მომაჭრა ძალიან მოულე. თავი არ გაუჭდა და არაფერი არ დაიწყო. ეს მოკეთ მინა ჩართვიდან დაწყებული სუ რაღაცე. ეს დღეს ჩაქტრი შელამაზებას და შეკოფტა. მე ძალიან ხარია რომ უკვე იანვრიდან, როდესაც მივალ ნებისმიერ სალონში, მე გარკვეული გარანტია მექნება იმისა, რომ ჩემი უსაფრთხოება ასე თუ ისე დაცულია. ჩვენ ვიცით, რომ სილამაზის სალონები წარმოადგენს გარკვეულ რისკს გადამდები დაავადებების თვალსაზრისით, იმიტომ რომ არსებობს ხანდახან შეხება მათ შორის სისხლთანაც, რომ აღარაფერი ვთქვათ ჰიგიენის ელემენტარულ ნორმებს. და განსაკუთრებით ასე ვთქვათ, წმის შემთხვევა მინდა აღვნიშნო, რომ სავარცხლები ესეც თურმე არის შემოწმების ერთ-ერთი ობიექტი. და სწორია, იმიტომ როგორც წესი არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას, იმიტომ რომ თითქოს სავარცხელია და არანაირი კავშირი არ აქვს კანთანაც ფაქტიურად და სისხლთან, თუმცა
თითქმის დაავადებებიც არის, რომელიც გადადის ასევე ამ სავარცხლების საშუალებით. ასე რომ ძალიან მიხარია. ადრე ეს ყველაფერი იყო მაინც კეთილნებაზე დამოკიდებული, ხო, მეპატრონეების, ასე ვთქვათ, მათი შემოწმება ასე არ იყო მიღებული და მიხარია, რომ ეს შეიცვალა ეს ხედვა. საქმე ის არის, რომ ახლა მინდა მე ასე ვთქვათ, გამოვეხმაურო და პოზიცია დავიკავო ყველა იმ ადამიანის, ვინც მუშაობს სილამაზის თუ ესთეტიკის სალონებში, იმიტომ რომ ჩვენ წლებია ვსარგებლობთ მათი მომსახურებით, ისინი უკვე ჩვენი ასე ვთქვათ, კანდიდატები, ხო, მეგობრები არიან და ეს მათი ბიზნესია, რომელსაც ისინი მთელი გული და სულით ვთქვათ ასრულებენ, ოჯახს ინახავენ, თუ ეს უკვე მათი ასე ვთქვათ საქმიანობაა წლების განმავლობაში, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ მათთან ერთად ძალიან კარგად გავერკვეთ იმ რეგულაციებში, რომელიც შემოვა იანვრის თვიდან, რომ არ ქონდეთ შეფერხება მათ მუშაობას ერთის ხრი და მეორის ხრი, თითოეულის ჩვენგანის ჯანმრთელობა იყოს დაცული. მაშინ ვიძრე თქვენ გააგრძელებთ საქმიანობას ჩვენ სხვაშუადღის სალონში, მე ჩვენს ტერიტორიაზე სტუმარს მოვიწევ, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის უფროსი მარინა დარახოვიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი. მე მაინტერესებს, მაქვს კარგად და მაინტერესებს სტუმრის სახე. რომელსაც დავთვალოთ ძალიან ბევრ შეკითხვას. კაი, დავთვალოთ და გავიგე. მარინა, მოგდანდი. პირველ რიგში ალბათ ჩვენ ნაწილობრივ ჩამოვთვალეთ ის ნივთები, რომელთა შესახებაც ესე ვთქვათ რისკის საგნებია, ასე ვთქვათ, ხო, რომლის გამოყენებით შეიძლება რაღაცა სხვადასხვა ვირუსული დაავადებების გადამტარი გახდეს კონკრეტული საგნები. რა საგნებია ესენი? სილამაზის სალონებს გულისხმობთ. ალბათ ჩვენ სამეცნიერო დაწესებულებებს. სილამაზის სალონებში გააჩნია ხო რას ემსახურება ეს სალონი, იმიტომ ყოველას ერთნაირი სიმძლავრე არ აქვს. ელემენტარულად მის მოვლიდან დაწყებული შეიძლება ასევე აწარმოებდეს თქო ჩხილების მოვლას, პედიკური, მანიკური ეგრეთ წოდებული პოპულარული. გარდა ამისა არის ელექტროლიზისი, რომელსაც პოპულარულ ენაზე არის ეპილაცია, ელექტრული ნემსის საშუალებით. ვაქსინგი, ეს არის ასე ვთქვათ თმის მოშორება სპეციალური საშუალებების ცვილის და ამდაგვარი საშუალებებით. ტატუ ყველასათვის ნაცნობი მაგალითად, პირსინგი. ესენი ყველაფერი არის და ასევე კოსმეტიკური ინვაზიური პროცედურები. ინვაზიური პროცედურები, ისინი არღვევენ კანის თლიანობას, საფარველს და სხეულის სტერილურ ზონაში იჭრებიან. მაპატეთ შეგეწყვეტენ მაყურებლისთვის, რომ გასაგები იყოს, ეს ინვაზიური პროცედურები, რომლებიც არღვევენ კანის საფარველს, არის ინექციები სახეში, ხო, ეს არის მეზოთერაპია, ბოტოქსის გამოყენება, ფილერების გამოყენება და ასე შემდეგ. ამდენად ამის და მიხედვით ჩვენს მიერ ჩამოთვლილი და გამოყენებული ინსტრუმენტები იყოფა პირობითად სამ ჯგუფად: კრიტიკული, ნახევრად კრიტიკული და არაკრიტიკული. კრიტიკულია ყველა ის ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, ნემსი, რომელიც არღვევს კანის მთლიანობას და სტერილურ გარემოში იჭრება, ანუ ჩვენ ქსოვილებში, იმიტომ რომ ჩვენი ქსოვილები როგორც წესი არის სტერილური გარემო. არაკრიტიკული არის, ნახევრად კრიტიკული არის მაგალითად ის, რაც ლორწოვან გარს ეხება. და თქვათ შეიძლება დაზიანებულ კანს შეეხოს ესეთი. არაკრიტიკულია ჩვეულებრივ სავარცხლებ, რომელიც კანს ეხება. კანი არ არის დაზიანებული, ამდენით ის იტანს ნებისმიერ. ეს შეკითხვა მაქვს. კრიტიკულებში არ შედის პატარა ფრჩხილის მაკრატელი, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც თქვათ ნუნების დამუშავების დროს გაიჭრებას და უკვე უშუალოდ სისხლთან აქვს შეხება ხოლმე ის. მე ვთქვი რომ ყველა ის რაც ეხება სტერილურ გარემოს და სისხლს არხს, ეს ყველაფერი არის კრიტიკული. ეხლა რასაკვირველია, ეს უკვე ჩამოვთვალეთ და ვიცით. ეხლა გვაინტერესებს როგორ უნდა მოვექცეთ ამ ინსტრუმენტებს და განსაკუთრებით რაც ყველაზე საშიშია, ეს არის კრიტიკული ჯგუფს მიკუთვნებული ინსტრუმენტები, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ვთქვათ საშიშროება, რომ სისხლით გადამტანი ინფექციები, რომ ესე გვაშინო ვთქვათ იგივე ჰეპატიტები, იგივე ვთქვათ შიცი, რომელიც ტრანსმისიული ინფექციებია სისხლით, შეიძლება სრულიად უნებელი პროცედურის დროს საკმაოდ საშიში აღმოჩნდეს, თუკი ყველა ის ღონისძიება არ იქნება დაცული. აუცილებელია დაცული იყოს ყველა ის თანმიმდევრული პროცედურა და დამერწმუნდეთ, ეს რთული არ არის და თუკი ამას რამდენჯერმე შეასრულებს ის, ვინც ამით არის დაკავებული, ეს იქნება მექანიკური წესჩვეულება, რომელიც ყოველდღიურ პროცედურად გადაიქცევა და არავითარ სირთულეს არ წარმოადგენს. ჩამოვთვალოთ. პირველ რიგში, ავთქვათ, გავიკეთეთ ფრჩხილები.
Cadier, ce înșele va toali dușeu, hedot mașinatski, tu ce-n sisli, argamogui, da se tocmai dar da zi, da ce-n ufcele, ca te-a bistros, au ce-i vad ce-n organul în arcenebi, zedap irze, da ce-n is microorganismebi, au ce-i vad zedap irze, hudeba. Nu e rege da binzurebuli. Pirul rege este un mecanic urit menda. Dalian Marte, iată, cam din are oncani, agresi, da? Pirul rege, mecanic urit menda, da? Vela, civic, da? Civic, da? Este un auzilebele, pirul va intra în celic, clesiem, da? Este organul în arcenebi, contaminir de banu, pixir de banu, mize de apert. Are un tașan hovași spirti. Imitorul este fixația sub obshels. Irul Rixi, ezari gandinaret, alin de agresie unde gait mindos, ezari mecanic urat muțilda. Meure etape, ezari specialul Rix Narebi, romelic, sareț Rix Narebi, da. Ara, sareț Rix detergent absedzahien, sareț Rix Narebi, specialul, ai mașina ceilbos, alian țireț, uste ca ei ireț, hozreț, ho ceilbovis procesie, zodeva. Și unde kenen amodis? Ise cam din areț alit, ireț heba, imitorul detergent imotsildes, salien martivat, avea usilebeli kmedeba, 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 avea usilebeli Erdertii uțeba, da, de vita control, se vor înțelege uțeba, da, ministrul Zane Vitaris, Ahritschul, Romeliaris, registrele Rebuli, erti de aici USA dezinfecție, Oxnarebi, Romeli, Samit, nu dați să vă leba și Hmareba, se vește leba, cam o carne uli. Da, ICM, armoeblis instrucții, Mihadit, Interpol, USA dezinfecție, Oxnare, schlada sva instrucție, mocoeba, da, concret, uat, Gansas Rulie, Randenic, Uti, unda mohdes, Ica Ursua, Diaf, Amis, Șendeganu, Ciosmir, Gareț, Heliuque, mecanic urat da detergentit da gavlebulit qualshi xteba am sa dezinfektsio xnarshi im garkveuli droit rats vtkvit ukve da akedan rotsa vighet aseve ivleba qualshi imitoro es sa dezinfektsio xnari chamoshordes shreba es autsilebeli piroba ro unda gashres iputeba autsileblat da shemdeg midis sa sterilizatsio tu ყველა ეს პროცესი არ არის დაცული, ჩათვალეთ რომ სტერილიზაციას რო ყოფილი ვერ იქნება. Უბრალოდ რო ჩააყუდოთ ხოლმე, ამაში ჩაახუტებული აქვს პატარა აგრეგატი, რომელიც მსგავსი აბსოლუტურად მსგავსებული, ხო, შიგნით ყრია პატარა ბურთულები ხიზივალასავით, რომელიც ცხელდება და ეს არის პრინციპში, არ ვიცი თქვენ თუ, მაგრამ ჩვენთვის უმეტეს სალონში ნაცნობი სურათია, უბრალოდ Tarom, ho, escola etapi arari statsuli. Da, bine, idem, gahta sa ciroba, este ti regulacie, bis, șemoga, bis, mechi, o să metat mai interesant, srogurga control, bis, ra mecanisme, bis, ce-am dat cu sa ministro, srul de betuara, ola este nabigi, odkaci, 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 aprobirebuli metodi, albat, esho sa medicina, da, ca sa bule bepsit, upro, mahaldone zemim dinari, obsa, pirobe, igiviari, ola stomatologi, da, ca sa bule, ola sa medicina, da, ca sa bule. Რომელსაც მრავალჯერადი გამოყენების იარაღები აქვს, ასაკვირველია ამ პროცედურებს იცავს. წინამდებ შემთხვევაში ნუ კატასტროფული მდგომარეობას მივიღებდით. Ანუ სტერილიზაციის აღრიცხვა რომ დავიწყოთ, სტერილიზაცია აუცილებლად უნდა აღირიცხოს სპეციალურ ჟურნალში, უნდა იყოს მითითებული იქ, როდის ირთვება ეს სტერილიზატორი, ჯერ გაჩნია სტერილიზატორის ტიპს. ყველა სტერილიზაცია სხვადასხვა მახასიათებლებია. ამიტომ გეკითხეთ, როგორ გააკონტროლოთ ეს აღრიცხვა ხდება, აღრიცხვა ხდება და შემდეგ შემოწმებლის მიერ უშუალოდ ადგილზე ხორციელდება პროცედურის ანუ გამოკითხვა. შეუძლებელია თუ არ იცის ეს პროცედურა და არაკეთებს მექანიკურად ამას ამ სულელობაში შემოწმების დროს აუცილებლად ჩანს სახეზე. დიახ. Da, რასაკვირველია, აუცილებლად უნდა დაიცვას, იმიტომ რომ დოკუმენტში, რომელიც ამას ასე ვთქვათ, არეგულირებს, ნათლად არის მითითებული, რომ ჩვენ ყველა ეს პროცედურა, იმიტომ კი არ გვჭირდება მხოლოდ რომ
თქვა, ჩემგან თქვენ არ განმოგეცეს რაიმე ინფექცია, არამედ საკუთარი თავიც უნდა დაიცვას ოპერატორმა, რომელიც ამ პროცედურებს ასრულებს, იმისგან, რომ ის არ დასნებონდეს და მასზე არ გადმოვიდეს ის მაინფიცირებელი აგენტები, რომელიც შესაძლოა მის კლიენტს ჰქონდეს. მე მაინც განსაც შეკითხვას დაუბრუნდები და კიდევ უფრო თქვათ ასე ნათლად გამოვხატავ სურათს. Ძალიან ბევრი სილამაზის, და არ კონკრეტულად ამჯერად სილამაზის სალონებში, ძალიან ბევრი სილამაზის სალონია. Როგორ მოხდება მათი მონიტორინგი? Დიახ, იცით, ჩვენ ასეთი გადაწყვეტილებამდე მივედით, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები იქნება, სწორედ ის ობიექტები, რომლებიც ზედამხედველობას გაუწევენ ამ საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე ობიექტებს, ასე ქვიათ ამ სალონებს. Მე მგონი, უნდა მიუბრუნდეთ კიდევ ამ თემას, იმიტომ რომ ეს ამოგვეწურა ჩვენი ამ ბლოკისთვის განკუთვნილი დრო და ბევრი კითხვა დაგვრჩა უპასუხო. Რა თქმა უნდა, სამწუხაროდ, მაგრამ უხო მომავალში ჩვენ მიუბრუნდებით ამ თემას, ვიდრე შევა ძალაში ეს რეგულაცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოგყავთ.